ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინს სამხედრო დამნაშავე უწოდა. მსგავსი შეფასება შეერთებული შტატების პრეზიდენტმა უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ პირველად გააკეთა. როგორც ჯო ბაიდენმა თეთრ სახლში გამართულ ბრიფინგზე თქვა, ეს უკრაინას დაეხმარება რუსეთის შეჭრის წინააღმდეგ ბრძოლაში. პაკეტი მოიცავს საზენიტო ტანკსაწინააღმდეგო სისტემებს, მსუბუქ ცეცხლსასროლ იარაღს, ასევე ბაზნებს, ჭურებსა და სხვა შეიარაღებას. ბაიდენის თქმით, მსოფლიო ერთიანია შეერთებული შტატების გადაწყვეტილებაში. აიძულონ პუტინი გადაიხადოს ძალიან ძიმე ფასი. Hundreds of anti-air systems, thousands of anti-tank weapons. ეს არის ტექნიკის პირდაპირი გადაცემა ჩვენი თავდაცვის დეპარტამენტიდან უკრაინის სამხედროებისთვის, რათა დაეხმაროს მათ ამ შეჭრის წინააღმდეგ ბრძოლაში. ამერიკა ხელმძღვანელობს ამ ძალისხმევას ჩვენს მოკავშირეებთან და პარტნიორებთან ერთად. უზრუნველყოფს უსაფრთხოებისა და ჰუმანიტარული დახმარების უზარმაზარ დონეს, რომელსაც ჩვენ ვამატებთ დღეს და ვაპირებთ გავაგრძელოთ მეტის გაკეთება მომდევნო დღეებსა და კვირებში. $100 million to keep a steady flow of weapons and ammunition moving to Ukraine. უკრაინის სამხედრო დახმარების გაძლიერება ამერიკის პრეზიდენტ სენატორებმა მოსთხოვეს უკრაინის პრეზიდენტის ვოლდიმირ ზელენსკის კონგრესში გამოსვლის შემდეგ. სენატის რესპუბლიკურმა პარტიამ პრესკონფერენცია გამართა და პრეზიდენტს უკრაინისთვის შეიარაღების გადაცემა თხოვა. მათ შორის იმოიერიშე თვითფრინავების გადაცემაც, რომელთა ამერიკის შუამავლობით მიწოდების სურვილი პოლონეთმა გამოთქვა. We need that უნდა გადავცეთ სტინგერები, ჯაველინები, დრონები და მოიერიშე თვითფრინავები. პრეზიდენტმა ზელენსკიმ თქვა, რომ თვითფრინავები მისი უმთავრესი პრიორიტეტია, რაც ყველაზე მეტად სჭირდება. პოლონეთმა შესთავაზა მიგები, რომელთა მართვაც უკრაინელმა პილოტებმა იციან. პრეზიდენტმა ბაიდენმა კი პირადად დაადო ვეტო ამ თვითფრინავების უკრაინისთვის მიცემას. პრეზიდენტმა მიგების გადაცემის ნებართვა დღესვე უნდა გასცეს. We know who Zelensky is. ჩვენ ვიცით, ვინ არის ზელენსკი. ვიცით, ვინ არიან უკრაინელები, ისინი მშვიდობისთვის იბრძვიან. ვიცით, ვინ არის პუტინი, ის ქალებს და ბავშვებს ხოცავს. შეკითხვა, რომელიც მიმართვის შემდეგ გაჩნდა, არის: ვინ ვიქნებით ჩვენ? ვართ სუპერძალა და ზელენსკიმ გამოგვიწვია, რომ ასე ვიმოქმედოთ. ზელენსკის მეტი სჭირდება და რაც ისრვის, ყველაფერი უნდა გავუგზავნოთ. More stingers, more everything. კონგრესის შემდეგ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლდიმირ ზელენსკიმ დღეს პირდაპირი ვიდეო ხილის საშუალებით გერმანიის პარლამენტს მიმართა. მას გერმანიის კანონმდებლები ფეხზე წამომდგარი ოვაციებით შეეგებნენ. პრეზიდენტის თქმით, ომს უკვე ათასობით უკრაინელი ამსხვერპლა, მათ შორის 108 ბავშვია. ზელენსკიმ ხაზი გაუსვა, რომ უკრაინელებს სურთ თავისუფლება, თანასწორობა და შესაძლებლობა იცხოვრონ თავისუფლად, ისე რომ არ დაექვემდებარონ სხვა ქვეყანას. მან გერმანიის კანცლერს ოლაფ შოლც მიმართა, რომ დახმარება გაუწიოს ამ ომის დასრულებას. უკრაინაში რუსული ბომბები ცვივა და მას ხალხი ეწირება. ძვირფასო გერმანელებო, თქვენ შეგიძლიათ დახმარება, რადგან მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ასეთი რამ არ ყოფილა ევროპაში. ესაა ახალი მსოფლიო ომის გარიჟრაჟი. ჩვენ გთხოვდით, რომ შეგეშვით ნატოში, მაგრამ გვითხარით, რომ ჯერ გადაწყვეტილება მაგიდაზე არ დევს. გააჭიანურეთ უკრაინის მიღება ევროკავშირში. ეს არის პოლიტიკა, მესმის, მაგრამ ახლა ომია და ნუ ვიფიქრებთ მხოლოდ ეკონომიკაზე. ნუ აღმართავთ ამ კედლებს ჩვენ შორის. რუსეთი არის ქვეყანა, რომელმაც ევროპაში ომის ხანა დააბრუნა. რატომ გაფართოვდა თავის დროზე ნატო აღმოსავლეთით? იმისთვის, რომ დაეცვათ ევროპის და მსოფლიოს უსაფრთხოება რუსული აგრესიისგან, მაგრამ ახლა ჩვენ ინტერვენციის მსხვერპლი ვართ. მადლობა გერმანიის ყველა მოქალაქეს, ვინც ლოცულობს უკრაინელებისთვის. მადლობა გერმანულ კომპანიებს, რომელთაც მორალური ფასეულობები ფულზე მაღლა დააყენეს. მადლობა მათ, ვისაც ესმის, რომ უკრაინა ევროკავშირის წევრი უნდა იყოს. ერთმა დიდმა ადამიანმა თქვა ბერლინში: ჩამოანგრიეთ ეს კედელი და ახლა მე მოგმართავთ, ბატონო კანცლერო, ჩამოანგრიეთ ეს კედელი და თქვენი შთამომავლები იამაყებენ ამით. შეაჩერეთ ომი, დიდება უკრაინას.